სად ყავთ ჩვენი ოპერატორი? თქვენ ეხლა ჩართული გაქვთ და უყურებდით, იცით თავდასხმასთან დაკავშირებით. წაათრიეს TV პირველის ოპერატორი და ჯიბეში ჩამიდეს რაღაც პლაკატის გამო დააკავეს და თან წამალი ჩაუდეს. ისევე ყავდეთ ჩატენილი პოლიციის მანქანაში, როგორც არაერთი ჩვენი სხვა თანამოქალაქე ჩაუტენიათ ამ დღეებში, სადაც აწამებდნენ, შეურაცხყოფდნენ და ჩვენ არ ვიცით რა მდგომარეობაშია ეხლა ჩვენი კოლეგა. მაგრამ სამინისტრო არ გვეუბნება მის ადგილსამყოფელს. მგონი ზუსტად ის დროა, რომ ახლა ფიზიკურად დავიცვათ ერთმანეთი. ამ დრომდე მალავენ იზოლატორს, სად არის გადაყვანილი ლაშა. იზოლატორის დამალვა აჩენს ეჭვს, რომ ის არის ნაცემი. მოვიდა ეს ადამიანი საკმაოდ კეთილგანწყობით, გასცა მითითება, რომ დავესვი კამერების ქვეშ, რომ შემდეგ ნოდარ მელაძეს არ გაეშვა შაბათის სიუჟეტში, რომ მე მცემეს. მე განვუცხადე ესეთი რამე, რომ მე რო გავალ აქედან, მე ვიტყვი ვარავის არ უცემი ვარ. რეალურად არ უცემი ვარ. ატენური ღვინო რაღაც და როდის ვიქეიფოთ ერთად პოლიციელებთან ძალიან ისეთ კონტაქტში. ლამის ყავაც კი მომიდუღეს, წყალი ხო არ გინდა, სიგარეტს ხო არ მოწევ. ჩვენი, ასე ვთქვათ, მოლოდინი არ გამართლდა საბედნიერო და არ იყო ნაცემი.